ბატონებო, ქალბატონებო, მოგესალმებით. მე ამ წუთას ვიმყოფები მათე მოტორსის თბილისის მთავარ ფილიალში და მინდა გითხრათ და გამცნოთ იმ ავტომობილების შესახებ, რომლებიც უკვე გუშინ შემოვიდა. ეს ჯეტური, რომელიც უკვე შეკვეთით შემოვიდა და შეკვეთილი ქონდა ქალბატონებს, მობრძანდით, გავათვალიეროთ, უკვე ჩვენ ყოველდღიურად წინ მივიწევთ, ვინაიდან თითქმის დღეს ჩვენ ყველა ფერი, თვითონ ფერი ჯეტური გვყავს. ყველა ფერის სალონი, ყველანაირი ავტომობილი გვყავს. აი მობრძანდით, აი ამ მოდელის ყველანაირი მოდელი, ფერი, სალონი სხვადასხვა, ეს მოსახლეობა მიცის და ეს მე მინდა რეალურად გითხრათ, რეალისტები ვიყოთ, შეხედეთ, ვიყოთ რეალისტები, ეს პროექტი, რაც მე ქალბატონებს შევპირდი, 100 არა, 200%-ით განვახორციელე. ყველა ავტომობილი ჩამოვიდა, ყველა ავტომობილი ჩვენ მეპატრონეებს დაურიგეთ და დამატებით იყო ძალიან დიდი მოთხოვნა ამ ავტომობილების და ეს ავტომობილები თქვენ ხედავთ დღეს აქ არის, რაც აქ აი ამ შოურუმში, ჩვენ შოურუმში დაგვეტევებოდა გარეთ. მოდი მობრძანდით. შავი ფერი, რომელიც ქუთაისში მიდის, ხვალ დილით ქუთაისში წავა. აი ამას ქვია მეუღლე, ამას ქვია კაცი. პირდაპირ მოვიდა და მეუღლე მოიყვანა და პირდაპირ გასაღები გადასცა დღეს მეუღლეს. ეს არის ეს ავტომობილი ხვალ ქუთაისში წავა ეს ბატონი არის დავით ბილისეიშვილი, რომელმაც თავის მეუღლეს ანა ლეჟავას ეს ავტომობილი დღეს აჩუქა. აი ესაა ქალბატონო, ეს არის მეუღლე. მობრძანდით. ეს შავი ფერი ავტომობილი ხვალ ქუთაისში მიდის. აი ახალი ფერები. ეს არის რო იძახიან მოკლე ასფალტის ფერი. მობრძანდით. ნახეთ სალონი. ნახეთ სალონი, საოცარი ფერი. თვითონ ავტომობილიც და სალონიც ნახეთ. მსგავსი ავტომობილი დღეს მე არ ვიცი, არ მეგულება, იმიტომ რომ ეს არის უმაღლეს დონეზე დახვეწილი უკვე ბევრჯერ გავიმეორე და ახლაც მინდა გითხრათ, რომ აი მე მიხარია და აღფრთოვანებული ვარ, რომ ეს პროექტი 100%-ით კი არა, 200%-ით რომ გამომივიდა, ისე რომ ერთი რამე პრობლემა არ ყოფილა. აბა მობრძანდით, ნახეთ ეს ფერი. აი ეს ფერი არის კიდე საოცარი ფერი, ძალიან კარგი ფერი, რომელიც შეკვეთით ჩამოვიდა. მობრძანდით, აჩვენეთ ფერი. აჩვენეთ სალონი, სალონის ფერი. და მინდა უთხრა იმ ქალბატონებს, ქალბატონო, იმ ქალბატონებს მინდა ყველას მიულოცო ეს ავტომობილი, რომლებმაც გვენდენ, თანხა რაღაც შემოიტანეს, შეიძინეს ავტომობილი და 100% დარწმუნებული ვარ, რომ ყველა არის კმაყოფილი. როცა ურეკავ, ყველა მეუბნება, რომ გაღიმებული ვართ და გახარებულები ვართო. მობრძანდით. ეს თეთრი ფერი. ყველა ავტომობილი ერთმანეთისგან განსხვავდება. აი ეს არის ჩვენი ბიზნესი. აი შეხედეთ, მე კმაყოფილი იმიტომ ვარ, რომ მინდა მოსახლეობას უთხრა და ქალბატონებს. აი რაც შეგპირდით 100% ხო გავაკეთე? არა, 200%-ით ყველაფერი იმაზე უკეთესად გავაკეთე, როგორც შეგპირდით. ზოგი მithქმა მოთქმა არ ჩამოვა, ვერ ჩამოვა, იმისია, ამისია, ის არის, ეს არის, არავისი არ არის. ჩემია და ჩემი თავით არის გაკეთებული და აი ავტომობილი მოვიყვანეთ, მობრძანდით. ვერ მოიყვანს, კი მოიყვანს, ჩაუვარდება პროგრამა, არ ჩამივარდა, გავაკეთე ისე, როგორც საჭირო იყო. მობრძანდით. აი შეხედეთ რა ფერია. მობრძანდით. ნახეთ რა ფერია. მობრძანდით, ნახეთ რა ფერია. მობრძანდით. ნახეთ რა ფერია და მობრძანდით და ნახეთ რა ფერია ავტომობილი. აი ყველა ავტომობილი ერთმანეთისგან განსხვავდება და არის ერთმანეთზე უკეთესი. მოდი კიდევ ერთი პატარა ლამაზი ქართული განცხადება გავაკეთოთ. რასაც ვიტყვი, თუ ინებებს უფალი, ყველაფერი გამომივა და ყველაფერი გამოვა. დღემდე ყველაფერი გამომივა. კიდევ ერთჯერ, ქალბატონებო, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ დამიჯერეთ, აირჩიეთ და შეიძინეს ეს ავტომობილები. დღეს ასეთი ფასი, ამას რაც ფასი გააჩნია დღეს ავტომობილს, ამ ავტომობილს აქვს, ამას ეძახიან ალუმინის დისკები. ოთხი დისკი რო ავიღოთ, ის ფასი ღირს ეს ავტომობილი დღეს. დამიჯერეთ ავტომობილს ნებისმიერი დეტალი აქვს 100ჯერ უფრო უკეთესი ვიდრე სხვა ავტომობილს. მე ეს ვიცი, მყიდველმაც იცის, დამიჯერა და რა ვიცი. აი ასეთი დიზაინის ავტომობილი, რა ვიცი, იშვიათია. თბილისში ესეთი ავტომობილი არც დადის და ეს იმდენი ხანი ეყოლება მათე მოტორს, იმდენი ხანი ეყოლება მათე მოტორს, რამდენი ხანიც მათე მოტორს დაჭირდება. და ახალ-ახალი ბრენდები შემოდის, რა თქმა უნდა, ჩვენ არ უნდა მივეკედლოთ ერთ რაღაცა მოდელს, არა. ჩვენ უნდა შემოვიყვანოთ ყველა სხვადასხვა მოდელების ავტომობილები. აი ამ წუთას მე ჯეტურზე გესაუბრებით, ჯეტური არის კიდევ ვიმეორებ, რომ ჩემთვის საუკეთესო ბრენდი, ძალიან კარგი ავტომობილი და ამას, რა თქმა უნდა, ხვალ ჩვენ მოსახლეობას უკვე დაურიგებთ. კიდევ ერთჯერ მინდა ქალბატონებს უთხრათ, რომ ვისაც სურვილი აქვს გოიმური ავტომობილი იქა-აქა არ იყიდოთ. ეს არის სვეტსკი უმაღლესი ხარისხის და ქალბატონო, ისეც უნდა გაყვე ავტომობილს მაინც რომ გიყიდის. გისურვებთ წარმატებებს.